Rusul ocupația scholdurat grăznops rusetisk ide verti mezobeli. Ucraina, romelic ucua exas odsuda exusi dreia, ocupante viste in arvda gibzis. Bolo odsuda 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 romelic agmosavlet Ucraina și agade ce muli odhmoci și etake bamuhta. Ocupante viste colaze magali aktioba Donetski sokșia, marinka sada avdiivkas mimartulebit. Rusul izalebi avdiivkas alkași mokseva stiloben. Ocupante viste asetim stiloba conet. Bahmutchit tumca dresa am strategulat mișnelon kalakși ვითარება შეცვლილია მხოლოდ გასულ დღეღამეში ბახმუტის მიმართულებით უკრაინის არმიის ჯარისკაცებმა მოწინააღმდეგის 10 შეტევა მოიგერიეს. Რუსეთი აქტიურად იყენებს სამხედრო ავიაციას, პარალელურად კი ოკუპანტები აგრძელებენ შეტევით ოპერაციებს ლიმან-კუპიანსკის მიმართულებით, სადაც გასული 24 საათის განმავლობაში 200-მდე რუსი ჯარისკაცი დაიღუპა, 50-მდე სამხედრო ტექნიკა კი განადგურდა. გასული დღის განმავლობაში უკრაინის შეიარაღებული ძალების ავიაციამ 10-ჯერ დაარტყა ოკუპანტების პერსონალის, იარაღისა და სამხედრო ტექნიკის საწყობებს. Kalak Khersonis rusuli okupatsiisgan gatavisuflebidan zustad ერთი წელი გავიდა, ერთი წლის თავზე ოკუპანტებმა კი Khersonze მიიტანეს იერიში. Rusuli ძალების მიერ დაბომბილია Khersonის ცენტრალური ნაწილი. Შედეგად დაიღუპა ერთი ადამიანი, არიან დაშავებულები, განადგურებულია ინფრასტრუქტურა. Დაჭრილები მძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან და მათ საავადმყოფოში მკურნალობენ. Sandro, bolo cuirepsi, ce-n vicit rom ruseti arutev, dacă eu stum ca ormuțda tot hmet driani, e spauza taivoase, cu atât pirola de ieri și mii tana Kievze, am bolo cuirepsi scanul, ba și da ocupante ma ucrainiste de calax, balisticuri rachete bi ceuti, e rusul mațale ma Kievis teritoria ze, iskanderis tipis rachete bi tertmet noiembre, da aflo bi dilis rvasa ad zega ușes. Ucrainul i medis informații, ori racheta, Kievtan, zalian ahos, debare, patara დასახლებებში ჩამოვარდა და თავდასხმის შედეგად 10-მდე სახლი არის დაზიანებული. Კიევისგან გაშვებული რაკეტები უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემებმა დედაქალაქთან მიახლოებისას გაანადგურეს. Ასეთი არის ვითარება ომის თითქმის 2 წლის თავზე უკრაინაში. Კიევთან აფეთქების შედეგად დაიღუპა უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდლის ვალერი ზალუჟნის თანაშემწე. Გენერალი ჩასტიაკოვი საკუთარ დაბადების დღეზე დაიღუპა. აფეთქდა მიღებული საჩუქარი, რომელიც მან სახლში მიიტანა. Რუსეთ-უკრაინის ომი უკვე, როგორც გითხარით, 626 დღე არის, რაც მიმდინარეობს. თითქმის 2 წლის თავზე კი კიევში უკვე ღია საუბრობენ დაშვებულ შეცდომებს. Განხეთქილება ზელენსკისა და ზალუჟნის შორის, რომელიც ამბობს, რომ ომი ჩიხში შევიდა. Ამ ყველაფერთან ერთად უკრაინაში საპრეზიდენტო არჩევნები ახლოვდება. Პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ახლა ამის დრო საერთოდ არ არის, თუმცა კენჭისხრა წესით მომავალი წლის გაზაფხულზე, ანუ სულ რამდენიმე თვეში უნდა ჩატარდეს. უკრაინის შიდა პოლიტიკურ ვითარებას უფრო ვრცლად მოგვიყვება ნათია ჩეხერია, ის უერთ შემოუერთ და უკვე ჩვენ სტუდიას. ნათია, საღამომშვიდობოს. საღამომშვიდობოს. როდის და რატომ დაიწყო დაპირისპირება პოლიტიკურ და სამხედრო პირობებს შორის? Prezidentul administrației s-a dat generalul ștabșorist, dar prinspire baze Ucrainului presa cu Didi Hania Cers. Tumce ahla amaze ala paracta da saluri media sa șoalebat. Martla a pirept tuara kvehnis pirveli piri, tanam de bobidan tavar sa gliska tavi suflebas, rat om da ramizezi. Tam șekit hoib suamen, Didi Gamuceme viva galtad, rogoricarii se economistei, IMC, Washington Post, da se șemdec. Gamuceme bit eren romor lider șorist, dar prinspire ba acam de ci rotumce, scandali ahla ganahlda, prezident Mazelenskim, tanam de bobidan ga tavi suflebas. Ზალუჟნის ერთ-ერთი მოადგილე, რომელსაც ზალუჟნი ძალიან ენდობოდა, გენერალი ხორენკო. Ისე რომ ეს გადაწყვეტილება საერთოდ არ შეუთანხმებია ზალუჟნისთან და მათ ამ გათავისუფლების შესახებ გაიგეს უკრაინული პრესისგან. ხორენკო იყო სპეციალური ოპერაციების ჯარების უფროსი და მას დიდი წვლილი აქვს შეტანილი სერიოზული სპეცოპერაციების განხორციელებაში. Არსებობს ორი ვერსია, თუ რატომ გაათავისუფლეს ის. Ერთ-ერთის მიხედვით ეს არის ინტერვიუ, რომელიც მისცა მან რამდენიმე დღით ადრე, სანამ მას გაათავისუფლებდნენ. Ამ ინტერვიუში მან ისაუბრა წარმატებულ სპეცოპერაციებზე, ხომალდ მოსკოვის ჩაძირვაზე, ასევე კუნძულის მეინის დაბრუნებაზე და თქვა, რომ ეს ოპერაციები ჩაატარა სპეციალურმა ქვედანაყოფებმა. Ანუ ამ ინტერვიუთი მან თქვა, რომ გენერალი ბუდანოვი თავის თავზე იწერდა ამ სპეცოპერაციებს და სინამდვილეში ეს ყველაფერი გენერალი ხორენკოს, ანუ თავისი დამსახურება იყო და როგორც ჩანს პრეზიდენტის ადმინისტრაციას ეს არ მოეწონა. ყოველ შემთხვევაში პოლიტოლოგები ამბობენ ასე. Და არსებობს მეორე ვერსია, თუ რატომ გაათავისუფლეს ის. პრეზიდენტის ადმინისტრაციას სურდა ზალუჟნისთვის დაემტკიცებინა, თუ ვინ არის სინამდვილეში უფროსი უკრაინაში. ყოველ შემთხვევაში გენერალი ხორენკოს გაათავისუფლება უკრაინაში ახმული იყო როგორც პოლიტიკური ხისტი ჩარევა სამხედროების საქმეში. ამას წერს დასალური მედია.
ათეს იგი 20 თვეა უკვე რაც უკრაინა ომშია რუსეთთან და ახლა მთელი მსოფლიო ხედავს აი პირდაპირ განხეთქილებას პრეზიდენტ ზელენსკისა და გენერალს შორის. როგორც ჩანს მათი აზრები უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით რადიკალურად არის განსხვავებული. Ну საუბარი მაქვს ზალუჟნის მიერ ეკონომისტთან მიცემულ ძალიან სკანდალურ ინტერვიუზე, რომელსაც დიდი გამოხმაურება მოჰყვა. Valeri Zalužni, jurnal economistan, tkva rom kontrshetva Ukrainis shesadzloa tslebis ganmavlobashi gagrdzeldes, gaitselos da sakhmtsipo daighalos da dashveba imis rom Rusetis jari sisxlis gan unda datsliliqo es iqo arastori, akhla Ruset Ukrainis omi aris shesuli chixshi da am chixidan ertadert gamosavali akhali ramis gamogoneba, rogorc magalitat chinetshi gamoigones denti. Ak gaiqo generalis da prezidentis mosazreba, ogon sajarot gaiqo da upirispnen isini ertmanets, radgan Volodymyr Zelensky ambobs rom omi ar aris chixshi შესული და არმია მუნდა იბრძოლოს მანამ სანამ ის არ მიაღწევს 1991 წლის დროინდელ საზღვრებს და ახლა არავინ არ უნდა თქვას რომ ისინი დაიღალნენ. Როგორც ჩანს პრეზიდენტისგან განსხვავებით დასავლეთში ზოგიერთი პირი ფიქრობს ისე როგორც გენერალი, NBC-მ გაავრცელა ინფორმაცია რომ ამერიკელი და ევროპელი ოფიციალური პირები უკვე საუბრობენ ზელენსკისთან იმაზე რომ უნდა დააჯდეს რუსეთთან მოლაპარაკების მაგიდასთან, მაგრამ ზელენსკიმ კიდევ ერთხელ თქვა რომ ასეთი რამ არ არსებობს, მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს და მასთან არავინ არ საუბრობს. Ate ისაც ახლა პრეზიდენტ ზელენსკის ადმინისტრაციასა და სამხედროებს შორის სამხედროების უმაღლეს ეშალონებს შორის ხდება. Რამდენად არის შეიძლება იყოს კავშირში უკრაინაში ჩასატარებელ საპრეზიდენტო არჩევნებთან, რომელიც ჩვენ აღვნიშნეთ რომ გაზაფხულზე იგეგმება. Პოლიტოლოგებს აქვს სხვადასხვანაირი ვერსია და ერთ-ერთის მიხედვით კავშირში არის დაპირისპირება ამ არჩევნებთან, რადგან როგორც თქვი, კანონმდებლობის მიხედვით არჩევნები უნდა ჩატარებულიყო 2024 წლის გაზაფხულზე. ვოლოდიმერ ზელენსკი გამოვიდა 6 ნოემბერს თქვა რომ ეს ვერ შედგება არჩევნები, რადგან ახლა ომია ქვეყანაში. Არსებობს ვერსია რომ ზელენსკის ახლა არაცხობს არჩევნების ჩატარება და პოლიტოლოგები მაგ ალითად ამის განსამტკიცებლად მოჰყავთ კვლევა პოლიტოლოგებს, რომლის მიხედვითაც უკრაინის მთავრობის რეიტინგი საკმაოდ დაეცა. მაგალითად, ზელენსკის ადმინდობა 91%-დან შემცირდა 76%-ამდე, უკრაინის მთავრობის ადმინდობა 29%-ამდე დაეცა, სამაგიეროდ უკრაინელები ენდობიან არმიას 94% ამბობს ამას. პოლიტოლოგები საუბრობენ ასევე ინსაიდერულ ინფორმაციაზე, კვლევაზე, რომელიც არ გამოქვეყნებულა და რომლის მიხედვითაც იმ შემთხვევაში ში თუ ზალუჟნი მიიღებს მონაწილეობა საპრეზიდენტო არჩევნებში, ის პრეზიდენტ ზელენსკის დიდი უპირატესობით დაამარცხებს. თუმცა ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ვარაუდი, ზალუჟნის თავისი კანდიდატურა არც კი დაუყენებია. ერთია იმაზე საუბარი, ვოლოდიმერ ზელენსკის აწყობს თუ არა ახლა არჩევნები და მეორე არის ობიექტური რეალობა, რომელზეც ასევე საუბრობენ პოლიტოლოგები და ამბობენ რომ ახლა იმ პოზიციაში, რა პოზიციაში არის უკრაინა, ანუ ომის პირობებში შეუძლებელია არჩევნების ჩატარება. რუსეთს ოკუპირებული აქვს უკრაინის 20% და ამასთან ერთად 8 მილიონი ადამიანი არის ქვეყნიდან გასული. თუმცა თუ მაინც ჩატარდება არჩევნები, მაშინ მონაწილეობას მიიღებს ზელენსკის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ყოფილი მრჩეველი ალექსეი არესტოვიჩი. ის ომის პირველ წელში გახსოვთ რომ ძალიან პოპულარული იყო როგორც ერთ-ერთი სპიკერი, ახლა პოპულარულია იმით რომ აკრიტიკებს ზელენსკის მთავრობას, ამბობს რომ უკრაინის ხელისუფლება ვერ მოახერხებს დეოკუპაციას. არესტოვიჩის წინააღმდეგ უკრაინაში ახლა არის სისხლის სამართლის საქმე აღძრული, ამბობს რომ ეს არის პოლიტიკური დევნა. კანონმდებლობით უკრაინაში არჩევნები უნდა ჩატარდეს 2024 წლის გაზაფხულზე, თუმცა მიიღებს უარა მონაწილეობას ზალუჟნი როგორც კანდიდატი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ალბათ მალე გავიგებთ ამ ინფორმაციას. როგორც გითხარით, ახლა ვიცით ზელენსკის ინფორმაციით, რომ ეს არჩევნები არ ჩატარდება. მადლობა, ნათია ჩეხერია საუბრობდა კურიერ პიესის პირდაპირ ეთერში.